დღეს განსაკუთრებით, როდესაც ასე ადვილი არის სხვადასხვა ინფორმაციის ლამაზად შეფუთვა და მერე ამის ფართო მასებზე გავრცელება, თან ისე არის ეს ყველაფერი გაკეთებული, რომ იმოქმედონ შენს ემოციაზე, შენს გრძნობაზე. აი როცა ასეთი უკვე ძლიერი ხდება ინფორმაციის გავრცელების საშუალებები, რასაკვირველია ჩვენი მხრიდან სიფრთხილე და ყურადღება ათმაგად კიდევ უფრო უნდა იყოს გამოჩენილი. თორემ ასე ზერელე და უდიერი დამოკიდებულებით ჩვენ ადვილად შეიძლება შევიწყნაროთ შეუწყნარებელი რამ, დამღუპველი რამ, რამაც შეიძლება დაღუპოს ჩვენ სულიერად, დაგვაპირისპიროს ჩვენ საყვარელ ადამიანებთან და აღმოვაჩინოთ ერთ დღესაც, რომ ჩვენ რაღაც მტრულ დაპირისპირებულ რაღაც ბანაკში აღმოვჩნდით და ვებრძვით ჩვენთვის საყვარელ ადამიანებს.